გამარჯობათ მეგობრებო. ეს არის ჩვენი თუ არ ვცდები მე-12 ვიდეო და ვაგრძელებთ ჩვენ როგორ მოვგსოვთ და რა მოვგსოვთ. აქეთ ვტოვებთ ძაფის რაღაც რაოდენობას, რამდენი გვჭირდება იმის მიხედვით. თუ ბევრი თვლები გაქვს ამოსაყვანი, მაშინ ასაწყობი ბევრი დატოვე. ახლა მე დაახლოებით ვფიქრობ ავიღო 30-32 თვალი და ეს ბევრიც არის. ეს დაწყება ჩვენ ვისწავლეთ უკვე. ერთი თვალი აქედან, ერთი თვალი აქედან, ერთი თვალი აქედან. ჩვენ ეს ორ თვალზეც ვიცით, ხო? ერთი მხრიდან გამოგვყავს ორი თვალი, შემდეგ ერთი მხრიდან გამოგვყავს ორი თვალი. ახლა ერთი თვალი იქიდან, ერთი თვალი აქედან. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა, ხო? ეს უკვე ვიცით, მე რასაც ვგსოვ ახლა არის ერთი წაღმა, ერთი უკუღმა. ეს წაღმა თვალია, ეს უკუღმა თვალია. ვინც ამ ვიდეოს ნახავთ და დაინტერესდებით, ამის წინ სასწავლო თემები, როგორ დავიწყო თავიდან გსოვა, არის 11 ვიდეო. შეგიძლიათ გადაფურცლოთ ეს YouTube გვერდი ჩემი და ნახოთ. ყველა ვიდეო დავსწი. ახლა ნახე. ვიწყებთ ორმაგ რეზინას, ისევ და ისევ. არ დაადგა საშველი ამ ჭხირებს. დალაგდეს. ვიწყებთ ორმაგ რეზინას. გვაქვს უკვე წაღმა თვალი, უკუღმა თვალი, უკუღმა თვალი გადამყავს, წაღმა თვალს გსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს, წაღმა თვალს გსოვ. მე ამას აღარ გავიმეორებ, რადგან უკვე ძალიან კარგად ვიცით. თითქმის ყველა ვიდეოში მგონი ამას გსოვთ.
და როცა მოგსოვ, აი ეს, ნახე. ყოველთვის ვამბობ და ახლაც გიმეორებ. ეს დასაწყისი, ხო, ამოგსოვე რაღაც. აი ეს დასაწყისი გაწიე. აი ეს თვლები. როცა აიღე სულ თავიდან თვლები, აი ის ხაზი გაწიე ასე, რომ თვლები თავის ადგილას მოჯდეს, ჩაჯდეს, ასე ვთქვათ, დალაგდეს და მიიღოს თავისი ფორმა. აი ასე. თორე ის რჩება ისე, ამიტომ აი ასე გაწიე ხოლმე. ეს ხაზი, აი რაც ავაწყვეთ სულ თავიდან. ახლა ამას მოგსოვ რამდენიმე რიგს, ორმაგ რეზინას. ეს არის დასაწყისი და გაჩვენე, როგორ დავიწყოთ ახლა. და აი რაც გვჭირდება, მოგსოვილი მაქვს უკვე ორმაგი რეზინა, აი ამხელა. ამ სიმაღლის საკმარისია და გარეთ ამ მხარე, ახლა ეს რაც გინდა რომ მოგსოვო დაუშვათ. ეს არის დაუშვათ წელიდან, რაღაცას ქსოვ, ზევიდან დაიწყე და ქსოვ წელიდან. შარვალს, რიტუს, ბავშვის შარვალს, ქვედაბოლოს თუნდაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნახე? აი ასე ხო მოკეცავ შემდეგ. აი ეს გარეთ ამ მხარეს ეს მოაქცია, ეს მხარე. ეს კი არა. აი ეს. აი როგორც აქ დავიწყეთ, ხო? აი ეს. ახლა მოგსოვე ორმაგ რეზინას, მოგსოვ რაღაცა აი ასეთი სიმაღლის, რამ სიმაღლეც შენ გჭირდება. ორმაგი რეზინა არ იქსოვება ძალიან დიდი, იქსოვება იმხელა, რამხელაც შენ გჭირდება. აი ასე. ახლა მას მოვაჭრე აქ მე ხელს მიშლის და ჩვენ დავიწყოთ ქსოვა, რაც უნდა გავაკეთოთ დღეს. უნდა მოვქსოვოთ მატება. არ ვიცი, რამდენიმე წლის წინ ვქსოვდი, ჩავწერე რაღაც ვიდეო, დავდე და იქ იყო ალბათ ჯემპრი არ მახსოვს და მერე კომენტარები იყო, რას ნიშნავსო მატება. იქ გქონდა მატება და რას ნიშნავსო მატება. მაშინ მივხვდი, რომ შენ კი იცი და ლაპარაკობ, რომ ეს გააკეთე, ის აქ საჭიროა, მაგრამ ის ყველაფერი ნიუანსი და წვრილმანი უნდა ისწავლოს ადამიანმა, ხო, საიდან მოვაბა ის. მე ვქსოვ გახსნილად ახლა. მერე შეგიძლიეს შემოატრიელო და შეკერო, ამ პირდაპირ ირგვლივ დაიწყო. მე ასე ვქსოვ, ახლა ცოტა თვლები მაქვს, ნიმუში მაქვს აღებული, ეს ორმაგი რეზინა დაამთავრდა, აღარ არის მეტი საჭირო და ვქსოვ სულ წაღმა. აი ასე გადავდივარ უკვე რეზინადან და ვქსოვ სულ წაღმა. არ ვიცი სქემა იქნება, არ იქნება, უბრალოდ მე მინდა ახლა ვნახოთ როგორ ვუმატოთ, რა არის მატება და რას აკეთებს მატება. ამისთვის ჩვენ ერთი მხარე სულ სუფთად წაღმა გვჭირდება, რომ ძალიან კარგად გამოჩნდეს ცუდიც და კარგიც. აქედან სულ უკუღმა გადავხსოვ. ასე რომ ეს არ დამე. გვერდებიც იგრიხება ხოლმე, როცა არ აქვს ის დამჭერი გვერდები დაუშვათ, რო ქსოვ. აი ასე მოვქსოვე ორი რიგი, მერე რო არ მითხრა საიდან მოხვედი იქ და როგორ გააკეთე და რა გააკეთეო, აი, ხო დავიწყეთ.
მერე მოგხსოვე შენც აი ამხელა ორმაგი რეზინა თუ გინდა და ახლა გვაქვს მერე უკვე ორმაგი რეზინას შემდეგ სულ წაღმა ნაქსოვი ორმაგი რეზინა არის ასე იქსოვება ხო ნახევარი აქეთ ნახევარი იქით ამიტომ როცა გადადიხარ ჩვეულებრივ ქსოვაზე ეს აუცილებლად ასე გაიწევს იმიტომ რომ აქ თუ აქაც იყო და აქაც იყო ნახევარი აქეთ არის ნახევარი აქეთ აქ სულ თანმიმდევრობით უნდა ჩასყდნენ ხო ასე ეს თვლები და ამიტომ გაიწევს ყველას ჭირდება თავისი ადგილი გვერდით ახლა გავიღოთ ჩვენ 4 წერტილი და ვუმატოთ ამისთვის ჩვენ გვჭირდება თვალსაჩინოებაც ხო 2 4 6 8 10 12 14 16 18 20 22 24 26 28 29 30 32 თვალია სულ და შენც მოგხსოვე 36 თვალი დაიწყე ისე როგორც დავიწყეთ ორმაგი რეზინა შემდეგ ასე სუფთად შეგიძლია ირგვლივ მოგხსოვო მეტი აიღო შეგიძლია ასე ღიად უნდა გქონდეს ერთი მხარე სულ წაღმა ნაქსოვი იმედია ამ ფერზე ახლა კარგად გამოჩნდება რასაც ვაკეთებთ კარგი ავიღოთ ჩვენ 36 თვალი და გავყოთ აქ ავიღოთ 3 წერტილი რომ ვუმატოთ ხო ავიღოთ 3 წერტილი მაშინ აქ გამოგვივა ჩვენ აი ასე ალაგ-ალაგ აი ასე ვუმატოთ არა კაცო ეს 2-ია 1 2 და 3 წერტილი აი აქ უნდა ვუმატოთ ახლა რაც მოვნიშნე მე გამოვიდა რომ 12 თვალი უნდა მოვხსოვო ხო 12 ვუმატე 12 ვუმატე ნუ თანაბრად გავყოთ რაოდენობით და დავიწყოთ ახლა ეს ახლა ვუმატოთ ნახე როგორ მოვხსოვეთ 2 რიგი ახლა ვუმატებთ ეს მატებაა რო იცოდე აი ეს ყველგან სადაც შეგხვდება ეს არის მატება ნიშნავს სქემები რო წაიკითხო ხო ეს ნიშნავს მატებას მე ახლა აქ დავსვამ მატებას ერთდროულად 3 წერტილში უმატე ახლა რაღაცა გეგმა უნდა გქონდეს ხო უმატე სად უმატე ახლა რა უმატე ამიტომ ასე მოდი ავაწყოთ რაღაც ახლა და ვნახოთ ერთი სიტყვით 36 თვალი ხო იყო 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 მე ერთი ბოლოში მოხდება მაგრამ სადაც მოხდება ერთი სიტყვით არ გამოვას აი ის სამივე მატება მინდა რომ შუა მოხდეს როგორც დავხაზეთ და არა ის მესამე ბოლოში გამოვიდეს კარგი აქ დავტოვე 2 4 6 8 აი აქ ვუმატებ ახლა და ნახე როგორ ვუმატებ აი აქ ნახე ხო ჩვეულებრივად არის ნაქსოვი ხო მატება ნიშნავს რომ ერთი თვალით ზედმეტი გჭირდება უმატე თვითონ სიტყვა გეუბნება უმატე ესე იგი დაამატე კიდე რაღაც მე აქედან არ ვიცი ახლა ვადიდებ რაღაცას ან სქემა მაქვს რაღაცის რომ ისე უნდა მოვხსოვო რომ გადიდდეს ეს ნაქსოვი და ისე უნდა ვუმატო რომ არ გამოჩნდეს არაფერი ქვედა რიგიდან ეს ხო ქვედა თვალია აქ ვართ ახლა ეს არის ნაქსოვი ბოლო თვლები ჭხილი ეს არის ქვედა თვალი წინა რიგიდან ამოვიღე ეს თვალი და მოვხსოვე ან ასე
ასე რომ მოვგსოვო, ნახე რა დამრჩება აქ. ძალიან ცუდად გამოჩნდება შემდეგ რო ჩავიწვავ. აი ასე მოვგსოვ. ეს თვალი აქ თავისთვის არის და მოვგსოვ. და გავაგრძელებ ქსოვას. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. აქაც ისე უნდა მოხდეს, რომ ძალიან ბოლოში არ გავიდე, ხო, რომ ჩანდეს. ახლა აქაც უნდა ვუმატო, ხო გავყავით, ხო თქვით, რომ ავიღოთ რაღაც ნაწილ და უნდა ვუმატო. აქაც იგივენაირად გავაკეთებ. ქვედა რიგიდან ამოვიღე ეს თვალი და ვუმატე. არის კიდე სხვანაირად, ნახე, ასე. მაგრამ ამ შემთხვევაში აი ნასკვი რჩება აქ და ძალიან ცუდად გამოჩნდება ეს შემდეგ. არის კიდე რომ ჯერ ასე უმატო და შემდეგ ასე. თვითონ ამ თვალზე და ქვევიდან არ წამოიღო. ამ შემთხვევაშიც აგერ გიტოვებს აქ რაღაცა ცუდად. ამიტომ მე ვამბობ, ვუმატოთ აი ქვედა რიგიდან ამოვიყვან ამას, აქ ვუმატებ, ამას ჩვეულებრივად მოვგსოვ, ამას ჩვეულებრივად მოვგსოვ. ახლა წავედით, კიდე გადავგსოვოთ, გვაქვს მესამე წერტილი, ხო, კიდე უნდა ვუმატოთ. მოდი აი აქ ვუმატოთ. ნახე, ესაც მატებაა. აი ვუმატეას. გამოვედი ბოლოში. ახლა ნახე, ეს ნამატია აქ. შემოვტრიალდით და აგერ დავგხვდა ჩვენ ეს ნამატი. ახლა ამ ნამატს ესე ვერ ამოიყვან, იმიტომ რომ აქ სქემა არ არის, არაფერი არ არის, არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება ბევრი თვლები. უნდა ამოიყვანო აი შეატრიალო, ნახე, აი ასე და დახურო ქვია ამას. ნამატი დახურო და ასე ამოიყვანო. აქ უკვე დაემატა ერთი თვალი, ჩავამატეთ ჩვენ. რაც იყო, ერთი თვალი დაემატა. კიდე სადა გვაქვს, აი სად გვაქვს კიდე მატება, ნახე, აი ამ თვალზე გვაქვს ორი თვალი. ეს სხვანაირად ვუმატეთ და ჩვეულებრივად ახლა ასე უკუღმა გადავგსოთ. და ვნახოთ, აბა მთავარია გარეთა პირიდან, რომელი მხრიდანაც გარეთ უნდა იყოს, რომ ჩავიწვამთ, აი იქიდან როგორ გამოჩნდება. აქედან კი არ ჩანს არაფერი, ახლა უკუღმა მხრიდან ვგსოვთ. აი მეორე მატება აქ, მესამე უფრო სწორად. ეს შემოვტრიალდით. ახლა აქ რას ვაკეთებ, ნახე, ეს ხო ნაპირის თვალი და ჩვენ ვიცით, რომ ნაპირის თვალს არ ვგსოვთ, მაგრამ ნახე, მე ამას აქ რას ვუტოვებ. ეს იმ შემთხვევაში, რომ მე რომ მოვგსოვ, გვერდიდანაც თუ ამას არ აქვს რაღაც ისი არ ჩააგსოვე, არ ამოაგსოვე, რომ არ გაჭერდეს. ეს გვერდიც ასე დაიგრიხება და ტრიალებს შიგით, როგორც ურეზინოდ მოქსოვილი რეზინას გარეშე მოქსოვილი ის ერთი გვერდი წაღმარვა და ერთი გვერდი უკუღმა რო ქსოვდა მოგდებს. ესაც ისე ტრიალდება. ამიტომ ბევრნაირი ვარიანტია ეს ნაქსოვი ასე გააჩერო ნაპირი და ლამაზი გამოვიდეს და ერთ-ერთი ვარიანტი ეს არის. ესაც მატებას ხო გავს,
მე აქ ვტოვებ ამას, იმიტომ რომ მოვალ, მერე ხონახი ერთად მოვგზოვე. აქ თვალს კი არ ვუმატებ. ამ თვალს ვუტოვებ, რომ მოვალ ერთად მოვგზოვ და ასე მოგზოვილი ნაპირის თვალი ასე აღარ დაიგრიხება მერე. კარგი, წავედით. აი სად არის ჩვენი მატება, ნახე ახლა, დააკვირდი. აი აქ ხო ჩავამატეთ თვალი. მეც ვეღარ ვყოვლობ მგონი. ხო ჩავამატეთ თვალი. საერთოდ არ ეტყობა ხო რომ ვუმატეთ აქ. ახლა ამას ასე რომ გაჭიმავ და რომ ჩაიცვამ, არაფერი არ ჩანს და ძალიან ლამაზი. მატება არის თვლების დამატებისთვის. აი ერთი ნამატი აქაა, კიდე მატება. აი მატება არის თვლების დამატებისთვის და არის სქემისთვის. ზოგჯერ შეიძლება სქემას გსოვდე ისეც, რომ იქ მატება გჭირდებოდეს და რაღაცები აკეთო. ახლა აი აქაც არის ერთი მატება. შეხედე, ახლა ეს ჩანს. შეიძლება ახლა სასწაული არა, მაგრამ ჩანს. აი ნახე, რო ჩაიცვამ ახლა ეს ასე აღარ იქნება მაშინ, ხო? აი ნახე, ეს აქაც მოიგრიხა ეს, რო შევატრიალეთ, აბა პირდაპირ ვერ მოიყვან, ჯერ აქ ჩანს უკვე ღრმული, ნახე. დარჩა აქ რაღაცა ფანჯარა და თუ პირდაპირ ამოიყვან თლა და ასე დარჩება მაშინ. და თან აი ეს უკვე მოიგრიხა აქ და რო ჩაიცვამ შენ უკვე აღარ არის ეს ლამაზი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამიტომ როგორ უმატებ, თან თვლებს უმატებ. აი ნაპირის თვალთან რო ვტოვებ ამ ძაფს მე აქ ეხლა ერთად მოვგზოვ. და რომ მოვგზოვ ჩავალ ქვევით, ეს აღარ დატრიალდება, აქ აღარ მოიგრიხება. აი, შემოვტრიალდი, ახლა მოვგზოვოთ. აი, დავუტოვებ ახლა და რომ მოვალ, ერთად მოვგზოვ. მოვგზოვოთ ახლა 2-3 რიგი და ისევ ვუმატოთ შემდეგ. მოვგზოვეთ 2 რიგი, 3 არ ვიცი და ახლა კიდევ ვუმატოთ. ჯერ ვიპოვოთ სად გვაქვს მატება, აი აქ არის. აი აქ უნდა მოვიდეთ და ამ თვალზე ვუმატოთ. აი ქვედა რიგიდან ამოვიყვან თვალს. ასე. ახლა აქედან ასე გამოვიყვან. ასე არ გამოიყვანო. ასე კიდე დიდი ადგილი დაგრჩება აქ. შეხედე, აქედან აი ასე გადი და ასე ამოიყვანი. ეს ჩვეულებრივად მოგზოვე შემდეგ. ჩვენ ახლა ვუმატებთ თვლების მატებისთვის და არა სქემისთვის. არის მატება ორნაირი, თვლები გჭირდება, რომ უფრო ბევრი იქონდეს და იმიტომ ვუმატებ, თუ სქემას გსოვ და სქემას სჭირდება მატება. სქემის დროს შეიძლება ღიად ამოიყვანო ის ნამატი, გააჩნია რას გეუბნება სქემა. შეიძლება ისე, შეიძლება ასე. აი აქ არის მეორე მატება. ნახე, ქვედა რიგიდან ამომყავს თვალი. აქ შემოვატრიალებ. აი ასე მოვგზოვ ახლა ამას აქ მოვგზოვ და აქ ერთი თვალი კიდევ ჩაემატა, ხო? გავაგრძელოთ. აი ამ თვალზე ვუმატებთ, აი ასე. აქ სხვანაირად ვუმატებთ, ხო? ეს ასეთნაირი მატება რაღაც უფრო გავრცელებულია, კი, სადღაც რაღაცა გვჭირდება, მაგრამ გააჩნია სად. აი აქ ეს ნაპირის თვალს მე ასე ვგზოვ. მერე ვნახოთ შედეგი. დავტოვებ,
ახლა ხო არ გსოვთ, როცა ვბრუნდებით პირველ თვალს და ვუტოვებ მე ამას, რომ მოვალ ერთად მოვხსო. ახლა ეს მატებაა, ხო, ნახე. ასე არა მოიყვანო. შეატრიალე, აი ასე და თან უკუღმა უნდა მოვხსოვოთ, იმიტომ რომ უკუღმა მხრიდან გხსოვთ. თუ წაღმა მხრიდან გხსოვ, მაინც შეატრიალე და წაღმა მოვხსოვე მაშინ. ახლა კიდე მოვხსოვოთ რამდენიმე რიგი, ეს უკვე ვიცით აქ, რომ ჩვეულებრივად არის მატება. მოვხსოვეთ კიდე რამდენიმე რიგი და ახლა კიდე ვუმატოთ. და ზუსტად ისევ იმ თვალზე ვუმატოთ, სადაც ვუმატებდით ერთ ხაზზე ჩავყვეთ, ხო? აი აქ. აი, ბევრნაირია, ეს მატებაც ბევრნაირია, უჩინ-მაჩინიც, რო საერთოდ არ გამოჩნდეს, ისეთიც, ასეთიც. ჩვენ ახლა ამ ერთ კონკრეტულზე ვსაუბრობთ. ვუმატეთ კიდე ერთი თვალი და თვლები იზრდება, რომ ვუმატეთ იქ ახალი თვალი ამომყავს, ხო? ხო არ იყო მანამდე ის თვალი, საერთოდ არ არსებობდა. ვუმატე, ესე იგი ეს იმას თან სამადგილას ვუმატებ ერთ რიგზე რო გავდივარ, ეს იმას ნიშნავს, რომ ვუმატებ იმ რიგის ქსოვისას 3 თვალი ემატება ერთდროულად. ესე იგი რაღაცას ვადიდებთ, ხო? რაღაცას ქსოვთ ისეთს, რომ ის დიდდება თანდათან. შემდეგი სად არის? სადღაც აქ არის მდგომი. ოკეი, აი აქ არის. აი აქ არის. აი ქვედა თვალი ამოვიყვანე, ქვედა რიგიდან მოგსოვილი, წინა რიგიდან. შევატრიალე და ასე გამოვიყვან და ამ თვალს მოვხსოვ ჩვეულებრივად. ეგ მეორე ნამატი იყო, ახლა მესამე თვალიც ვუმატოთ. ახალი თვლები ჩნდება, ზედმეტი თვლები ემატება, ესე იგი გვჭირდება, აი ეგ ამ თვალზეა მესამე და აქ ასე ვუმატებთ. დაემატა კიდე თვალი. ეს ამასთან ერთად მოვხსოვ ახლა, რასაც ვტოვებ აქ. შევუბრუნდები და დავუტოვებ კიდე. აი, ეს ნამატი. ახლა უკუღმა მხრიდან ვართ, აგე იქითა გვერდს წამოვიღებ ამ თვალის, იქით მხარეს და ასე გავიყვან, რომ ეს მოიგრიხოს. შემოტრიალდეს და აქ დიდი ადგილი არ დატოვოს. ნუ მე ვეცადე ჩემი, ხო, რომ არ გამოჩნდეს. შემდეგი გავაგრძელოთ. აი აქ არის შემდეგი მატება. რა ვიცი, აქ არაფერი არ არის. წავედით კიდე. აი აქ არის შემდეგი მატება. აი ეს ნახე. ესაც მოვხსოვეთ და მეორე მხარეს გამოვედით. აქ არაფერს არ ვუტოვებ ამ ნაბიჯს, ჩვეულებრივად ვხსოვ. აი ასე. ახლა ნახე. 36 თვალი ხო გქონდა, რომ დავიწყეთ თავიდან. და უნდა გვემატა 3 წერტილზე და თითო რიგის გავლაზე 3 თვალი გამოდიოდა, ხო?
2, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16, 18, 20, 22, 24, 26, 27, 28, 29, 30, 32, 33 თვალი ეს, რაც ჩვენ გვქონდა თავიდან, 36 თვალი. ახლა სამჯერ ხო ვუმატეთ, მგონი თუ არ ვწდები. სამ წერტილში კი ვუმატეთ, მაგრამ მგონი სამ რიგზე. 2, 4, 6, 8, 9 თვალი გვიმატებია. აი, ეს არის მატება. შენ რო გაქვს 5 თვალი და რო გახდება 15 თვალი და რო უმატები, იმიტომ რომ გადიდდეს. ნახე ახლა ჩვენ რა მივიღეთ. ეს რო ვუმატეთ, ხო გაიზარდა, ნახე 9 თვალი ჰქონდა მომატებული და წავიდა აგერ სიგანეში. ნახე, გადიდდა ახლა. ეს 36 თვალი უკვე გახდა 40 და რაღაცა. ახლა ნახე სად ვუმატეთ. ეს ვნახოთ, ვიპოვოთ. აი, ისე რასე მინდა შემოვატრიალო. რა მნიშვნელობა აქვს ხომა. აი, ერთი წერტილი ამ თვალზე მოვდიოდით და ვუმატებდით. მეორე წერტილი, აი, ამ თვალზე მოვდიოდით და ვუმატებდით. და მესამე წერტილი, ამ თვალზე მოვდიოდით და ვუმატებდით. ნახე. ნახე, ახლა ამას რომ მოგსოვ, აქ ჩაგსოვ ცოტა ქვემოთ, ესაც ისე დარჩება, როგორც აი ეს, როგორც ეს. თან აი ეს მოგრეხილი თვალიც აუცილებლად კარგად გამოჩნდება. ახლა აქ კი ჩანს, რომ სადღაც ჩამატება არის, როგორ არ ჩანს, ნახე, რომ ემატება რაღაც დაირღვა, ეს ხო სწორედ მიდის იქსოება, მაგრამ აქ ნახე, ხო ჩაემატა, მაგრამ არა გვაქვს მსგავსი რაღაცა ისეთი, აი აქაც. არა გვაქვს ამისი მსგავსი ღრმულები და ფანჯრები და რაღაცები. ეს ასე მოჭიმე, გაჭიმე, ნუ გეშინი, ამას არაფერი არ მოუვა. და მივიღეთ 36 თვალის მაგივრად 45 თვალი. ამას მოგსოვ, იმდენს უმატებ და იმდენჯერ უმატებ, რაც გჭირდება შენ, რაც გაქვს გათვლილი, რასაც გსოვ და მთავარია ის ჩამატებული თვლები ცუდად არ გამოჩნდეს აქ, რო ჩაიცვამ შემდეგ. და ასეთი რაღაცები რო არ იყოს, აი ასეთი. ერთი სიტყვით, ეს არის თვლების მატება, მატებისთვის. არის თვლების მატება სქემისთვის. ისინი სულ სხვანაირად იქსოება და ძალიან ბევრნაირად იქსოება. ეხლა ეს როგორ დავდო, რომ გაჩერდეს. ბევრნაირად იქსოება, ოღონდ სქემისთვის გააჩნია რა არის სქემაში მოცემული და რას გთხოვს დაუშვათ ის სქემა, რა უნდა გააკეთო. წარმატებები მეგობრებო, კარგად ბრძანდებოდეთ.